23 დეკემბერი. ციფრი რვიანი. რვიანი ეს არის მატერიალიზმი, ეს არის წარმატება, ეს არის სტრუქტურიზაცია. თუ თქვენ გეგმავდით ბიზნესის გახსნას, ეს არის სასწაული დღე, იმიტომ რომ მატრიცა თქვენზე მომავალში იმუშავებს ისე, რომ გახსნილი ბიზნესი ამ კონკრეტულ დღეს მერე ძალიან ელვისებური სისწრაფით წინ წავა. 24 დეკემბერი, ციფრი ცხრიანი. კარმული დღე არის. თუ დაუშვათ თქვენ დისბალანსი გქონდათ თქვენს პირად ცხოვრებაში და ურთიერთობაში პარტნიორთან, ეს დღე შეიძლება თქვენთვის ფინალური იყოს. გილოცავთ შობის დღესასწაულს მეგობრებო, შვიდ რიცხვში აღვნიშნავთ ხოლმე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამ კონკრეტულ დღეს აქვს სასწაული ენერგია და ამიტომ მრავალს დაესწარით. ციფრი ერთიანი, საკმაოდ მაგარი ენერგია, თქვენი სურვილის ფურცელზე დაწერა, სამყაროში გაშვება, ენერგიები გახსნილია და ვიბრაციები ისეთი ამაღლებულია, რომ აუცილებლად აგისრულდებათ ის, რასაც ჩაიფიქრებ.